აბსოლუტურად გამომახლა, იმიტომ რომ მეორე სიახლე გვაქცელს, ახალი ჟიური, ახალი წამყვანები და მოკლედ რა ვიცი, თან ნერვიულობდით, იმიტომ რომ არ ვიცით როგორ წავიდოდო და პირველი ყოველთვის სიახლე, პირველი ჩაწერეს დღეს სანერვიულო, მაგრამ აბსოლუტურად გამომართლა, მოლოდინს გადააჭარობა და რა ვიცი, ერთი სული მაქვს, როდის გავა ეს ეთერში, რომ მაყურებლებმა ნახოს ეს. ხო. ჩვენ ყოველ წელს ნებისმიერ პროექტში ცდილობთ ხოლმე, რომ რაც განვაახლოთ, ეს იქნება ჟიურის მხრივ თუ ნებისმიერ სხვა მხრივ და წელს ორი ახალი წევრი ყავს ჟიურის, ეს არის ანრი და ეს არის საფონი ჯარაძე და რა ვიცი, ძალიან მეგონი თქვენ არ ვიცი, უყურებდით თუ არა, მაგრამ ძალიან კარგად წავიდა და ეს თან პირველი დღეა, ჩვენ კიდე რამოდენიმე დღე გვაქვს, სადაც კიდე უფრო ესე ვთქვა, დაამუღამებენ თვითონ ერთმანეთის სტილს, იმიტომ რომ ყველაზე გამოცდილი ხო მამაც შორის ამ პროექტში არის მასაკურ გაბუნია, მაგრამ სოფონი ჯარაძე ნიჭიერიდან ძალიან გამოცდილი, ასე რომ ძალიან კაი კომბინაცია და ტიპაჟების მხრივაც, აი ხასიათებით ძალიან კარგად დალაგნია. ხო, ყერნია, ხო. არა, ყერნიაზე იყო ის მომენტი, რომ თვითონ გამოთქვა, რომ მე არ მინდაო, რომ შემაფასონ იმის მიხედვით, ვინ ვარო და თქვა რაც შემზე, თქვა სხვა პროექტში, სადმე სხვაგან აქვს დანახი, ან ვისი შვილს ვარო, თან ანრი ძალიან კარგად იცნობს. მაიას და შესაბამისად ეს პრობლემა იქნებოდა, თავიდანვე იცნობდა და ჩვენ გავაკეთეთ ერთად მოვილაპარაკეთ ასე თქოს პროდაქშენ ჯგუფმა, ჩვენ პროდიუსერებმა თვითონ ეს ერთობლივს იყო, რომ მოდი თუ ესე გინდა რომ ვოკალი შეგაფასონ, მოდი მარტო ისე გავიდეთ რომ ვერა რეგისტრო და ანი მართლა ჩვენ გვეშინოდა რომ ანი იცნობდა, მაგრამ ვერ იცნო, ან ანი ვერ იცნო. თავი ანი იყო, თორე ხა სოფო მისაც ვერ იცნო და თქვა სიტყვაზე. რასაკურველია, აბა რა, ზგავს და მეც კიდე, იმიტომ რომ წელს ყოველზე აი ჩვენ ფაქტობრივად შარშანდელი იყო, პირველი სეზონი იყო ძალიან კარგი, მაგრამ არ დაკმაყოფილდით ამითი და გავაკეთეთ კიდე უფრო მაგარს ვაკეთებთ, რომ ფაქტობრივად თითქოს შეგდნებო, რომ თავიდან ვაკეთებთ ამას პირველი, ჩვენ ისევ ნერვიულობთ, თითქოს არ არ გაკეთებული პირველი სეზონი და პირდაპირ ახალ სეზონს დავიწყოთ.